ენობუსის მიერ შესრულებული ახალი პროექტი ამჯერად ნიკორას საწარმოა, რომელზეც მზის ელექტროსადგური დამონტაჟდა. პროექტის ფარგლებში გაიმართა 670 ერთეული Astron Energy-ს პანელი, ხოლო ენერგიის გარდაქმნისთვის გამოყენებულია ოთხი ცალი Huawei-ს ინვერტორი, რაც ჯამში 350 კილოვატიან ინვერტორულ სიმძლავრეს ქმნის. საერთოდ დადგმული სიმძლავრე 386 კილოვატია, მათი წლიური გამომუშავება კი 503,256 კილოვატ-საათს შეადგენს. სისტემის საიმედოობისთვის გამოვიყენეთ შვეიცარიული ბრენდი Staubli-ს MC4 კონექტორები, რომლის ოფიციალური დისტრიბუტორი საქართველოში სწორედ Envus-ია. Enovus-ის მთავარი მიზანი CO2 ემისიის შემცირებაა, რათა ხელი შეუწყოს ენერგოეფექტურობასა და გარემოს დაცვას. ჩვენი გუნდის გამოცდილება, ხარისხიანი კომპონენტები და იფისი მომსახურების სრული ციკლი განაპირობებს მზის სადგურების საიმედოობასა და ეფექტიანობას. გადადგი გონივრული ნაბიჯი და აირჩიე განახლებადი ენერგია შენი ბიზნესისთვის.